მაური იყო ფოთის აგრარულ ბაზარში. ფოთის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებმა გარემო ვაჭრებს რიონის მარცხენა სანაპიროს განთავისუფლება მოსთხოვეს, რასაც მათი მხრიდან პროტესტი მოჰყვა. გარემო ვაჭრებმა აგრარული ბაზრის შემოსასვლელი გადაკეტეს. დაგვაყენონ ეს გლეხი ხალხი, რომ რაღაც აკენკი ოჯახი უკან ჩვენი მორიოსა პლუსამაც ჩემი ვამტყოფობა ონკო ავამტყოფი ვარ უკე სიცოცხლეს ვერთვი ფულშია დამოკიდებული რაღაც კაპიკები შევაგროვო და ხრის ავამტყოფში სიმდრით მოვდივარ არავინ არ ყავს ჩემი ოჯახია მაგათაც მე ვარ ჩენ ავამტყოფიქან ხომ ქალაქის მერს რო თუ ხალხს საერთოდ უყვარ თუ ქართველი ერის გამწარება არ უნდა რო დაგვაყენებს სადმე ისე და ჩვენს ბაზარს მიუშვა ჩვენი ბაზარი მისტე ბაზარი რომ იქ რაღაც გამოგვიყონ ჩვენ გლეხხა ბიჭვის შვილო ისეთი დღესში მარტოა მეტია შეიძლება დენისპული არ გადაიხადო გადაკიჭრიან დედა წყალისპული არ გადაიხადო გადაკიჭრიან არაფერი საქალება არ გამაჩნია ამათხობი გოგო მხარ დედა უნივერსიტეტ დამთავრებული აბარა სახში ზიზდება ბავში უმაღლესი სწავლობს მეოთხე კურსზე ამბიციური არ უნდა მაგას საჭმელი დედა არ უნდა მაგას არაფერი აჭირდება ხალხს ლამქნას მითხარი დედა ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით გარემო ვაჭრების გადაყვანა სავაჭრო ცენტრში იგეგმება, სადაც ისინი სამი თვის განმავლობაში გადასახადისგან გათავისუფლებული იქნებიან. ბაზრის ტერიტორიაზე იყო საშინელი მდგომარეობა, პრაქტიკულად სავალი გზები იყო გადაკეტილი, არანაირი უსაფრთხოების ნორმები, არანაირი სანიტარული ნორმები დაცული არ იყო. ორ ტროტუარები იყო დაკავებული გარემო ვაჭრეების მიერ. ორი თვია სისტემატურად მიდის მათი გაფრთხილება, იცოდნენ გუშინდელ აქციასთან დაკავშირებით. ყველას თვის არის ალტერნატიული ადგილი გამოყოფილი. და შეუძლია შევიდნენ შიგნით ტერიტორიაზე და თავიან დახლებთან ივაჭრონ. ეხლა ჩვენ მათ შევთავაზეთ ახან გარეზიან და სოციალურად დაუცველებს თუ არიან ნახევარი წელი საერთოდ არ გადავახდებიან. თუ ვინმეს არა აქვს სათავსო გარემო ვაჭრებს, ჩვენ თავაზობთ სამი თვე უფასოდ და ერთი წელი ნახევარი თანხას თუ არიან ასეთი რაღაცები. რაც შეგვიძლია ამას ვაკეთებ. ისე სიმართლეში რომ იცოდეთ, კითხეთ, ესენი ორჯერ მეც იხდიან გარეთ, ვიდრე შეგ ეკონომიურად ჩემთვის ეს წამგებიანია შეგინდ რო შედიან, მაგრამ სანამდეს უნდა იყოს ეს ქაოსი. ფოთის მერისა და აგრარული ბაზრის ადმინისტრაცია შორის გაფორმებული მემორანდუმის თანახმად ბაზრის თანამედროვე სტანდარტების დონეზე რეორგანიზაცია 2017 წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს.